ასეთიანი სახელობის ფსიქიატრიული საავადმყოფოს 4 ექსპერტი ქრთამის აღების ბრალდები დააკავეს. მათ შორის ერთ-ერთია ფსიქიატრ ექსპერტი გოგინანეიშვილი. ფსიქიატრები ეგჭვმიტანილები არიან ყალბი დასკვნის გაცემის სანაცვლოდ ქრთამის აღებაში. გავრცელებული ინფორმაციით მათ ყალბი დასკვნა გასცეს შპს ელიზის დირექტორის თამაზ ელიზბარაშვილის შვილის მკვლელობაში მსჯავრდებულ გურამ ელიზბარაშვილის საქმესთან დაკავშირებით და დასკვნაში მიუთითეს, რომ გურამ ელიზბარაშვილი შეურაცხადი იყო. ქრთამის მიცემის ბრალდები დაკავებულები არიან ელიზბარაშვილის ოჯახის წევრებიც, პატიმრის მამა თამაზ ელიზბარაშვილი, მეუღლე სალომე ივანიშვილი და მისი მამა. ისინი ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში არიან გადაყვანილი. ამასთან არსებული ინფორმაციით კომისიის ხელმძღვანელი, რომელმაც ყალბი დასკვნა გასცა, გოგინანეიშვილი იყო. მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. ადამიანი სამსახურში თუ არ მოდის, ეწერება არა, მეტი არაფერი. ხდება ძალიან დადებითი პიროვნება, როგორც პროფესიონალები და როგორც ადამიანები. თბილისის სააპელაციო სასამართლოში ცოტნე გამსახურდია სასამართლო პროცესიდან. დღეს ოპოზიციური პარტიების ლიდერები გააძევეს და 100 ლარი დააჯარიმეს. პოლიტიკოსების გარდა მოსამართლემ დაზარალებული დავით ბაჯელიძეც დააჯარიმა და დარბაზში მყოფი სხვა პირები, სულ 40-მდე ადამიანი. ამასთან სასამართლო პროცესზე გამსახურდიან პატიმრების ციხეში წამების შესახებ განცხადება გააკეთა, რის გამოც ის პოლიტიკური განცხადებების ბრალდებით, ფიზიკური ძალის გამოყენებით სასამართლო დარბაზიდან გააძევეს. სოლიდარობა უკანონო პატიმრებს თავმჯდომარე ეკა ბესელიას განცხადებით ეს ყველა სახის კანონის დარღვევა. კონსტანტინე გამსახურდია კი მოსამართლეს მიკერძოებაში ადანაშაულებს და აღნიშნავს, რომ ცოტნე შიმშილს განაგრძობს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საკმაოდ რთულია. თბილისის სააპელაციო სასამართლოში დღეს ცოტნე გამსახურდიას საქმის განხილვა გაიმართა. სასამართლო პროცესი 19 ივლისს განახლდება. გაიხსნა სასამართლო გამსახურდია ეთხოვდა განცხადების გაკეთებას, რომელიც ეხებოდა პატიმართა მიმართ წამების და ცემის ფაქტებს. ეს განცხადება არ მოისმინა სასამართლომ, არ მისცა შესაძლებლობა ამ განცხადების გაკეთების გააძევეს. ეს იყო აბსოლუტური უკანონობა, რასაც მოყვა შემდეგ დაცვის მხარის პროტესტი და სასამართლოს აცილების მოთხოვნა და მეორე პროტესტის ნიშნა ჩვენ ყველამ დავტოვეთ სასამართლო დარბაზს. სასამართლო თავიდანვე დაიწყო მიკერძოებულად. Როგორც ჩანს, წინასწარ არის დაწერილი უკვე განაჩენი და მე ვთვლი, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება ან შევიდეს დარბაზში, ან დასტოვოს იგი. თავდაპირველ შუამდგომლობებს ეს ეხებოდა საჯარობის პრინციპებიდან, ასევე მხარეთა შეჯიბრებითობის პრინციპებიდან გამომდინარე, რომ გადაგვენაცვლებინა უფრო დიდ დარბაზში და ჩატარებულიყო სხდომა. ეს დაკმაყოფილდა, მაგრამ აუდიო ჩაწერა მომხდარიყო სხდომის, ეს არ დაკმაყოფილდა. სხდომა გადაიდო 19 ივლისის მდგომარეობით და უკვე ჩამოვაყალიბეთ დანარჩენ მოთხოვნებს. ეკა ბესელია პატიმარზე ფიზიკური ზეწოლის შესახებ საუბრობს. მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ლიდერის თქმით, პატიმარი მერაბ წიკლაური გლდანის აპყრობილეში 20 ივნისს ცემეს. ბესელიას განცხადებით წიკლაური მეორე ჯგუფის ინვალიდია. ეკა ბესელიამ ფაქტის შესახებ საჩივარსა და მტკიცებულებებს პროკურატურას გადაუგზავნეს. მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს საქმის დროულად გამოძიებას მოითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სარჩელი შეტანას ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში გეკნოს. საგამოცდო ნაშრომების გასწორება დაიწყო. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ირინა ქურდაძე და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი ქართული ენისა და ლიტერატურის საგამოცდო ნაშრომების გასწორების პროცესს დაესწრნენ. პროცესზე დაკვირვების საშუალება მედიის წარმომადგენლებსაც მიეცათ. სამინისტროს ცნობით, საგამოცდო ნაშრომები ქართველი სპეციალისტების მიერ შექმნილი კომპიუტერული პროგრამით პირველად 2008 წელს გასწორდა. ამ სიახლის შედეგად შესაძლო გახდა საკუთარი რაიონიდან გაუსროლად გასწორების პროცესში ჩართვა. 2010 წელს ისევ, როგორც 2009 წელს, ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის გამსწორებლები კონკურსის წესით შეირჩნენ. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა წელს კონკურსის შედეგად ქართული ენისა და ლიტერატურის, მათემატიკის, ისტორიისა და გეოგრაფიის გამსწორებლები შეარჩია. საგამოცდო ნამუშევრებზე საქართველოს 20-ზე მეტი ქალაქიდან და რაიონიდან 600-ზე მეტი გამსწორებელი მუშაობს. რუსთაველის თეატრმა რიგით 111 სეზონი დახურა. ბოლო სპექტაკლი დაბოლილი მთვარემ სახიობებმა 4 ივლისს ითამაშეს. განვლილი სეზონი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა და დირექტორმა ერთობლივ პრესკონფერენციაზე შეაფასეს. რობერტ სტურამ და ზალ ჩიკობავამ მიმდინარე წლის გასტროლებზე, სტუმრებსა და ღონისძიებებზე, ასევე სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. რუსთაველის თეატრის კარი მაყურებლისთვის სექტემბრიდან გაიხსნება. რაღაც პიესას და ამ პიესებიდან და დავდგამ, როდესაც ჩამოვალ სექტემბერში, სექტემბრის ბოლოს,
და ალბათ დეკემბერში იქნება პრემიერა. კულტურის სამინისტროში ფილმის სახელწოდებით მუზეუმი ღია ცისქვეშ პრეზენტაცია გაიმართა, რომლის რეჟისორიც დაღესტნელი ალი ისეფავასკი გახლავთ. ფილმი რეჟისორის ტრილოგიის მესამე ნაწილია. მას ასევე გადაღებული აქვს ორი დოკუმენტური ფილმი რასულ გამზატოვი და საქართველო და საქართველო დაღესტნელთა თვალით, რომელშიც მონაწილეობენ ქართველი მწერლები, მეცნიერები და საზოგადო მოღვაწეები. Это фильма ეს არის ფილმი სახელით საქართველო დაღესტანი. ფილმი არის 5 სერიანი. ფილმს 15 წელი ავიღებთ, რაც უფრო დიდი დრო გავა, უფრო დაფასდება ეს ფილმი. ფილმი არის ქართულ დაღესტნურ მეგობრობაზე და მე მგონი გვაქვს მიზეზი, რომ ქართველი ხალხი გავახაროთ. მე თვითონ ვიყავი აი ამ გადაცემის და აი ამ სიუჟეტის მონაწილეც და ასევე ერთ-ერთი ავტორიც, რომელმაც დიდი სიამოვნებით მოვისმინე ის სიტყვა, ის სიყვარული, რაც დაღესტნელ და ქართველ ოლიმპიურ ჩემპიონებს თუ არაოლიმპიურ ჩემპიონებს და უბრალოდ დიდ სპორტსმენებს შორის არის. ისე რომ ეს ფილმი, რა თქმა უნდა, მარტო სპორტზე არ არის, ეს არის მთლიანად ყველა ნიუანსი გადაღებული ამ ორი ერიზა ორი ქვეყნის მეგობრობის და ორი რესპუბლიკის მეგობრობის და ეს მე ვფიქრობ მისაბაძი მაგალითია ყველასათვის. ეს არის ფილმი, რომელიც ყველამ არაერთხელ უნდა ნახოთ და დაუკვირდეთ, ვინ არის ჩვენი მეზობელი, ვინ ყავს მოყვარე, ვინ ყავს წერი. საქართველოს ეს ძალიან ჭირდებოდა, ალი გავარსკე ისეთი დიდი საქმე გააკეთა ფილმები და საერთოდ მისი ცხოვრებით და მოღვაწეობით საქართველოში ბევრი ქართველისთვის, ბევრი შემოქმედი და პატრიოტი ქართველისთვის არის მისაბაძი და